ჩვენ ნაცნობები არ ვართ, მაგრამ ისეთი ქარია სახეოლ. ხო, ისა ხო. ჩვენ ეხლა მივდივართ იმაზე. ნინის დაბადების დღეზე მივდივართ ეხლა. ხო და არის ძალიან ქარი. ეხლა ძალიან ლამაზმა ახალგაზრდმა ჩაგვიარა. რომ სხვის იყოს მუდამ. მოვა ღამეს რამე ქუდის რო და ბატონო, არ უნდა გამეც. აუ, მოვიდა იუბილარი. Hello. მე არ მიმილოცავთ, იმიტომ რომ უნდა მენახეს ილოცავ. ანუ ოღონდ შენ თქვენ რაღაც 2000-იანების მოცემა ხო? უყურე, ოღონდ რო დადის იმ სათვალიდან ვერ ხედავს, გაიგე? ანუ განჭვრელი არის ვერ ხედავს. მიაცი ხა საჩუქარი. მოდი, საჩუქრის გადაცემის მომენტი. Thank you. დრამები დაარბეს ახლა. ანთებია. აბა რასაც ამიტან ის. აქ არის ძალიან კარგი შუქი. ვლოგი იღება ჩემი ტელეფონით, უნდა დაიდოს ჩემს YouTube-ზე და იღებს მარიამი. ხო და მე რა წის საბა ხო იღებდა ხის და მე რო გადავიღო პრობლემა არა მე ბიჭი. ანუ საბა არის პროფესიონალური ანუ საბა ანუ აქ კონკურენტები ვართ ისე. კაი, всё, დავაი, ავე. გადაცვლობაში და ვიდეოს გადაღებაში. არა, გადაცვლობაში მარიამს კონკურენტი არ ყავს უბრალოდ პროფესიონალია. მე კითხვა გამიჩნდა. ვერტიკალურად ტელეფონი მოატყია მე ანუ. ჩამიშენ? მე. ეხლა უნდა ავირჩიოთ რომელი პასტა გვინდა. ძალიან მინდა რომ გავიხადო, მაგრამ ძალიან ცივია რო ვიხდი. ჩემთვის არ მოიცვა. აა დღეს თან ვართ ლოლიტაში და თან გვექნება ლოლიტას შეფასება. ვლოგში გვექნება ლოლიტას შეფასება. აი ეს ჩქონის და ეგრევე შუაში. ანუ კოცის მე მიდი გამოსიდება. ვიდეოს იღებ? ვიდეოს იღებ. აუ რა აი ამას დასაწყისში ჩანს მე პრობლემა არ მაქვს. კაი, ისე ვეყოფა. ხა საით იყო რამდენი პაპარაცი მე შემიძლია. Overwhelming. ვიყოფა. ჩემი ტაბები აქეთ რატო არის? აქეთ გადახდით დააკვირდით. ბნელი ფოტოები მიყვარს. ახლა ძალიან პირველ რიგში ჩემი მაკეტშიდი გამოიყურება ესე. აქ არის ნინის ყვავილები. აუ, მე რისი უნდა ვჭამო, მე რისი უნდა ვჭამო მე? არა. ხო, ჩემი კი და ამას კიდევ ვიტყვი. რა თქმა უნდა, მე როგორც ცნობილი კრიტიკოსი შევაფასებ ამ ყოველივეს ძალიან სერიოზულად, ანუ მე ჩემს ვლოგში იხილავთ ყველაფერს. აი, რაღაც ისეთი კიდე კაი გადმოხდა. აუ, კიდე კაი, თან ტელეფონი ტელეფონი. იმენა ძალიან კარგი შენ კარგად იღებ მარიამს. ჩვენ ძალიან კულტურული ხალხი ვართ. ჩვენ აი მე დღეს ახმეტელის მეტროსთან დავეცი ისე მაინც. მართლა? Thank you. ეს ჩემი პომიდორო და ჩემი პომიდორო. ორჩა. კარგია, ამას დავუწერდი შინ ნახევარ ქულას. იმიტომ რომ რა. ჩემთვის რაღაცა ირიგება, უკვე ამ ძალიან ცუყია. აი, ანუ კარგად აუ გოგო, გაბნა. მიდი, ეს. ო! May your wish. კაი. Eat, eat, eat. Eat, eat, eat. Eat, eat. აუ, ძალიან Something like ყველია ეგ. ჯერ არ დამიწია. მე real უნდა მეთქვა, მაგრამ მივხვდი რომ real არ არ. არა, ეს აი ასე რომ მეგო ეს ყურში. აუ, ცუცი. ხალხი ყვავილები დადის შენ სიგარეტი. თუ შეიძლება მე არ I don't want to. როგორ წავკიდათ სიგარეტი? ჩართული მაქვს. ნიკა არის 21 წლის გასათხოვარი გოგო. ჩამივა. Real. და მინდა რომ ძალიან გავერთოთ. არ გაყიდი. არ არის პრობლემა. არ გაყიდი. ცუდად ვარ, ანუ მე მოკიდი. არა, მძიმარ, დიდი, ყველაზე კაჩები. იმიტომ რომ მძიმარ. ჩემი არ იქ გოგო მძიმარ. აუ, მიდი ერთ სიმღერას და იცი რა არის? კიდე იმაზე თვითონ Come on, come on. ანუ ეს თავისუფალი იყო და რატო არ მოხდა? ეს არ არის სათვალეები ხალხო. ანუ ყველა ვიდეოს რომ ნახავ. ხალხო, ტელეფონი დამროვე და ხელიდან და ანუ ამათ ვერ გადავუღე. ძალიან დავიღალე. ჩემს ვლოგში ვამბობ, რომ ძალიან დავიღალე. აი, თქვენ მე არ აი. აი, მასე და რაც არ ვარ, აი, what up. მაგრამ ახლა დავიღალე. ვიღაც ტიპები ცეკვავენ ძეფრთანზე და ეხლა ცოტა გაჩერებთ. უხ, კრაქ როგორ იქნებ? კუმიდი ხართ? დილის 2 საათი არის და გულავი წესით უნდა გაგვერძენებინა, მაგრამ ვეღარ ვაგრძელებთ ხალხო. ეხლა ვრიგავთ ისის, რომ ვუმღეროთ. ვკუსია ვწერია ძამ. მიყვარს ბა და მიყვარს ჭამა, თენდება თუ ღამდება, შენ წადი და მოხრა კუნი, ძიზმარში ნელანდება. პადები ჩახოხბილი ცხელი შოთის ბურები. გადიშე. გადიშე. აი დამეწირი გადამოგეტა. შუმად. ან დარწმუნებული ვერ ხარ დიდი და საკვები და ყველა ენაზე გვაგინებენ რაც იციან მინიმუმ სამზე. ჩხატალა შულს დავუღიკო. კუნზი. გამოდი, მოიცა, მოიცა, გამოდი, ვიქეიფოთ. ხო, რაც უნივერსიტეტში. რაო? დაურკე. გიღებ, მიდი. ერთადერთი მიპასუხა ბაჩო, ილია, ხეცურიანმა. დანარჩენი გოგონი? იღებ ვაფშე. არც ლაბაური და არც ნორაკიძე არ მპასუხობს. აღარ ხარ ჩემი სულის ნაწილები, აღარ. ბაჩო, მარტო შენ. არავინ არ პასუხობს. ვინ იპასუხა? ბაჩო. ბაჩო. ილიას არ იცი ვაფშე. ილია. აბა, ლადები გაჩახოხბილი, ცხელი შოთის ბურები, ხიზილა ჩურჩხელები. რა დღეში ხარ რა? ხვალ შენ თუ ეს სიტყვა გემახსოვრება, მირეკავ როგორც კი იღვიძებ და მე უსინდისო ვიყო თუ 5 ლიტრა კახური რქაწითელი თეთრი არ გამოვიტანო. ხო გაიგე ეხა? რა? რა? აბა. აუ, უეჭველი რა, ეგრეთ კითხა მე და სხვა სიტყვა. კაი ნახავ, მე არ დამავიწყდება. არც მე. არ ნახავ.